შეერაღებული ნაწილები და ბანდები არ გვიშვებენ. ჩვენი ავტომანქანა, რომელიც ქართულმა სამართალდამცველებმა გააჩერეს, ვნახეთ გორის თბილისის დამაკავშირებელ გზაზე, საკმაოდ ახლოს გორთან. ეს მანქანა არის დაჯავშნული ურალი, რომელსაც გარშემო აქვს შემოკრული ჯავშანფილები, საკმაოდ სქელი ჯავშანფილები, ისე რომ ამ ფილებმა აისხლიტა ტყვეების უდიდესი ნაწილი. თუმცა საბოლოოდ ამ მანქანის გაჩერება მაინც მოხერხდა. მანქანაში იმყოფებოდა ორი ჯარისკაცი, ერთი რუსი, მეორე კი ოსი, ქართულ სამართალდამცველებს ისინი დაკავებულები ჰყავდათ. შემდეგ მანქანის გახსნის შემდეგ აღმოაჩინეს, რომ გორიდან გამოტანილი ყველაზე მეტად რუსები გორში ეტანებოდნენ თურმე კარტოფილს, პომიდორს. მანქანაში ასევე აღმოჩენილი არის ერთი დამტრეული მაგნიტოფონი, სპორტული ფეხსმელი, სამხედრო ფორმა, ის რუსული სამხედრო ფორმა, ჭურჭლის სარეცხის საშუალებები, მაგალითად ქართული ჭურჭლის სარეცხის საშუალებები ეთყობა ცხინვალში დიდი მოთხოვნილებაა მოსკოვში ამქიმურ ნაწამზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამჟამად ეს მანქანა გაჩერებული ყავს, როგორც მოგახსენეთ, ქართულ სამართალდამცველებს და მისი ორი ჯარისკაცი ამ მანქანიდან, ერთი რუსი და ერთი ოსი შეგახსენებთ, დაკავებულები არიან